Михаил Саакашвилис განცხადებას ციტრუსის რეალიზაციის გაუმართავ სტრატეგიასთან დაკავშირებით აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი გამოეხმაურა. ზაურ ფუტკარაძემ პრეზიდენტი შენიშნებს ხელმოცარული ხალხის პოლიტიკა უწოდა და განმარტა, რომ წელს რეგიონში ციტრუსის მოსავალმა ჯამში 55,000 ტონა შეადგინა. აქედან 30,000 ტონამდე მანდარინი ექსპორტზეა გატანილი. ზაურ ფუტკარაძე აცხადებს, რომ ქობულეთის გადამამუშავებელ საწარმოში ჩაბარებული ციტრუსის ფასების დიფერენცირების გამო თანხა ფერმერებს ეტაპობრივად უახლოეს დღეებში დაერიცხებათ. აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, ამ ეტაპზე საექსპორტო მანდარინი რეგიონში ფაქტურად დარჩენილი არ არის. შეგახსენებთ, რომ საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ სოფელ კვირიკაში ციტრუსის სეზონით დაინტერესების შემდეგ აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრს ციტრუსის რეალიზაციასთან დაკავშირებით შენიშვნები მისცა. მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ პირველი, რაც ახლად დანიშნული მინისტრს უნდა გაეკეთებინა, ოქტომბრის თვეშივე ციტრუსის ჩაბარების პროცესით უნდა დაინტერესებულიყო, რათა მსგავსი სავალალო შედეგები თავიდან აეცილებინა. პირველი დღეს შენიშვნების მეურნეობის მინისტრი უნდა წავიდეს, იქ სადაც მანდარინია და უნდა გაკავდეს, ჩავიდა, სამი თვის დაგვიანებით ჩამოვიდა. მე შეგეტყვი ხა მე რომელი უზარმაზარი ქვეყანა ჩვენ ვართ უბრალოდ მანქანაზე დაზამბრდეღო ჩამოსულიყო დაინტერესებულიყო ხო აღმოჩნდა აქ ესე იგი ოქტომბრის მეორნახევარში დანიშნული იანვრის მეორნახევარში ჩამოვიდა სამი თვით დაგვიანებით ჩამოვიდა და ჩამოვიდა და რა იმის მაგალითად რომ ხალხისთვის ეთქვა რა გავაკეთოთ კიდე ამ ბოლოწუთში ყველაფერი არ წინამთავრობის ბრალია და ამ წინამთავრობის დაბრალება კი არ უნდა მოწმე ამ ხალხს მაინც თვალში დაცას რომ აბათ ხო იციან მაინც რომ წინამთავრობის ეკითხათ მაინც როგორ კეთდება ჩაბარება კითხეთ მაინც იმალთ როგორ კეთდება ესეთ რაღაცე კაი არ გინდათ ვარშავის გავი კითხეთ ვარშავის როგორ კეთდება დაკითხვაზე რო ყავდა დათხოვსის სულებს ეკითხათ დაკითხვაზე მაინც ეკითხათ თუ სხვანაირად ერიდებათ კითხვა როგორ ხდება მანდარინის და ციტრუსების გაკეთება საქართველოში მე ვიტყოდი პირდაპირ ყოველგვარი მორიდების და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ეს არის ხელმოცარული ხალხის პოლიტიკა ხალხს რომელსაც საქმე აღარ დარჩენიათ რომ მოახდინონ რაღაცების განხორციელება მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ შეაფასონ რეალურად მაინც თქვან რეალურად მაინც ასახონ სიტუაცია რა მდგომარეობა გვაქვს და მე დღეს მაყოფილი ვარ რომ მანდარინის სეზონი უკვე დასასრულს უახლოვდება და საკმაოდ წარმატებულად ეგ საკითხი რაც შეეხება ის რომ ფასები თავიდან არისო მაღალი ვადასტურებ ამას და აქვე გეტყვით რომ კონკურენცია არის ფას ყოველთვის განსაზღვრავს ბაზარი იყო კლიმატურ პირობებთან დაკავშირებით უკრაინაში ის რომ ყინვები და სიცივები იყო მაგრამ დეკემბრის ბოლოდან ფაქტიურად ეგ საკითხი მთლიანად იყო მოგვარებული